ახალი მიდი გადავხვდეთ, გამარჯობა ძვირფასებო. ეხლა ჩვენ გაჩვენებთ თუ რა ვიყიდეთ მინისოში და კარპუში 50 ლარად. აბა, ცა, დი და დავახალია. აი, და ეპი საანიღები უფრო სწორად. ო, შეგეჩვენე. ერთი დათვი. ი პანდა. მეორე ეგეთი პანდა. ესეთი პანდა. გოგონა და მეოთხე იყო საჩუქრად. ანუ სამნაირი პანდა. არ ვიცი როგორ თარტუნდა თამდენი ნიყვები. ვიცი რომ ბავშვებისთვის არ შეიძლება და კომენტარებში ვიცი რომ მომწერთ რომ რა თქვიდოდათო, მაგრამ თვითონ უნდათ და ვიყიდეთ თვითონ ხი და ლარისა 95 აგერ უკანაძელია. შო, ეხლა ეს მეოთხე გვაჩუქეს საჩუქრად. ეხლა კიდე ეგეთ სტიკერები. აბა გახსენე როგორია. მოდი გავხსნათ. თუ არა. სიმი ხუნცა. და მეც ისე თვითონ ვაკეთებ. ეს ღირდა 3.50. ანუ რაღაც ის სანიშნია, სიმშირო ჩაინიშნო. რა ხატიაზეთ? ეი სანი გრაფია. მიკი მაუსი. მიკი მაუსი. და მე რე ესეთები და ესეთები. მე რე გრაფი. ხო, ეს ისე და მიკი. მოკრატელი მოყვება. ხო, მოკრატება. მოდი გავხსნათ. მოდი გავხსნათ. მაინც მე გასახსნელი. მომცემეთ ვეთქვი. აგე. ზემო სამდენი ნახოცები მოყვება. ღირდა 9 ლარი. სიმოყაი. ეთება და ნამოცე. აი, აი გვახსნა. მომე აი შეეპოვანი. და ისა და აღარ აღიდა. 8 ლარი და 95 თეთრი. არის ფერადი ძაფების ნაბორი, ერთი გამი. აი, ეგეთი პატარა მაკრატელი. ეს ანდოჩინი. პატარა მაკრატელი მოყვება? აი, ესე. სანტიმეტრი. ხო. ეს არის. ბულავკები. ეს არის. აი. მე მგონი საკერო მანქანაში რო ჩაყო, არ ვიცი ზუსტად. ის მე მე რა არის ეს? ვიმე თუ იცის რა არის? ის ის საკერო მანქანა საკერავი მანქანისთვის არის? აი ესე რაღაცა სამკუთხედი კინა ხოროში. და მაინტერესებს კნოპკები, მოიცადე? ორი წყვილი კნოპკები. მაძრო ფეტანსაც მაძრო გააკეთო და ერთი 10 ცალი ბულავკა მე მგონი. შეიძლება მეტი. არა, 10 ცალი იქნება. ბულავკები პატია. ძალიან კარგი, ყველაფერი მოყვება, მოკლედ. ერთი. კიდე, ანუ დავით ამ ყოფილებაში მოყვება კი. ორი და ანუ ყოფილება. ეს ცალკე უნდა მოიყვა ეგრე. აა! დავლა მოყვება. საფები რამდენი ფერია და ის ყოფილი. ერთი, ორი, თეთრი. ანუ 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 11. 12 ფერი, ორი შავი, ორი თეთრი. ხო, 12 ფერი, ძაფი. და ნემსები. ნემსები, ერთი. ესეთი ბალი ყოფილი. ხო. პატარა, დიდი, პატარა, დიდი ნემსებია. მე შეიძლება ჩაყოფინო და შუის. მოდი ესე ჩავყოთ. ეს ვიყიდეთ მინისოში, ეს ნიგვები და ეს სტიკერები და ეს ძაფები. ძაფები. ეხლა კიდე, აი გუაში. მინისოში. არა, გუაში მაშინ ვიყიდეთ. ბიბლოში. ეს ერთადერთი რაც ვიყიდეთ ბიბლოში. მინუს მინისოში. მინისოში ჩავდე უბრალოდ, ხო, იმიტომ რომ მარტო ეს ვიყიდეთ ბიბლოში. ა ბიბლოში ვიყიდეთ გუაში. ეს საკეთოდ გუაში. შემდეგ დიდი დიდი პარკი გვაქვს რომელიც ვიყიდეთ ქალაქში. ჩვეულებრივი ქაღალდები, საოფისე ქაღალდების დიდი შეკვრა, ჩვეულებრივი შეკვრა 1000 ლარი რო შედის, და პირდა 10 ლარი მეგობრებო დიდი ფაქტორი. 1000 ფუნტელია და ღირს 10 ლარი. არა, 500. 500. 1000 შედის, რა? 500. ой, 500 ეთო. 500. მე 1000 მეგობრებო სულომაში რო იყო ხოლმე. კაი, 500, ესე იგი 500 ლარი შედის, მე მაპატია შემეშალა და ღირდა ზუსტად 10 ლარი. ყველგან, ყველგან სვეტა კოპირვარი ხოლმე, ქაღალდები შეიძლება მეტი კიდე უფრო მეტი ღირს. მაგრამ ეხლა კიდე აი ეგეთი ბოქსი. აი მე ძალიან მაინტერესებს ამ ბოქსებში და მოდი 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 ბოლოში დავტოვოთ და ნაჩვენებს პირამიდას გავხსნე, კაი? მოდი ბოლოში გავხსნათ, იმიტომ რომ აი ესე ბარემ გამათავეს უფრო და პარკი გადავდოთ. აი კაი ბოლოში გავხსნე. ამის ჯანგრის ინიდე ჩემთვის. აი ესე ესე ბოლოში ნახოთ.
ბატარეები 4 ცალი. 5 ბატარეები ვიყიდეთ. კამი აი ეს არის ჩემი. ლიმონ შავა მინდოდა 2 ცალი ვიყიდე. პირამიდას დავადებენ. პირამიდები. ერთი პორცხელი იყიდა. მე. აი პორცხელს ესე დავდაჭერ და დიდი უზარმაზარი. ფერი ლიტრა ნახევრიანი, ძალიან დიდი ფასტაკლები იყო 6 ლარი იყიდა და მაინტერესებს ნამდვილად ხომ ასე გამიკარეს ერთი. აი შევხედოთ. ფერი. კიდბოქსი. კიდბოქსი, ამელოდი ფერი. ნამდვილად 5 და 98, მეგობრებო. ლიტრა ნახევრიანი ფერი. შეხედეთ რა ხდება. ვუყურებდი მეთქი ახლა ამას რა ათრევს მეთქი, მაგრამ მაინც წამოვიდა ძალიან დიდი ფასტაკლება იყო, არ შეიძლება და არ წამოვიღო. და კიდე კარტოში იყო დიდი ფასტაკლება იაკობსის ყავებზე, მეგობრებო, ყველანაირა. ყველანაირი შეფუთვებში, დიდ შეფუთვებშიც იყო რაღაცა ხსნადი ყავები, კაპუჩინოები დიდებში. ანუ ჩვეულებრივად კოვზით რომ მოიღებ ცალცალობით შეკრები კი არა, დიდი რაღაცა კილოიანი შეკრა იყო თუ არ ვცდები და 12 დარეგი და სხვადასხვა გემოებით და თეორემ ერთი სალია იყო. მე კაპუჩინოები ანუ საერთოდ არ აფიქე. ეხლა და კიდევ ანუ 50 და არის იყო ეს ჩემი შენაძენი 59-ის უფრო სწორედ და მომცეს ორი გათამაშების ბილეთი მანქანა გათამაშდება თუ არ ხდები ნოემბერში. ასე რომ რა ვიცი დავრეგისტრირდი და ნახოთ რა არ ხდება. ეს ნაგავია ყველაფერი. აბა ბავშვები ხსნიან კიდბოქსებს. ორი ჯერჯერობით და მე ესენი გავხსნა. აბა მე ნახოთ თუ რა ედება კიდბოქსებში. ხსნი, აბა. სანამ ეს ერთხელ ეგეთი და თემუკასა ჩუქეშენ და ძალიან ბრელოკი შეხოთ ეს ბრელოკი. ფუმფუშა ძალიან. ასე დიდი გოგახიე. ძალიან მაგარი. თუ გამიშუგამში. აბა. აბა. დადადადა. დადადადა. ვაუ, რამდენი რაღაცაში. ჯეირანს რო თამაშდება. ჯეირანი თამაშდება. ჯეირანი? ესეც იმას გავს რა ქვია. ტამაგუჩის. აი ესეთი რაღაც არის, მეგობრებო. კვერცხია და ექონდა დააჭირო და რა ქვია ზუეფას. ჯეირანი ზუეფას. რა მაგარია, რა დედა. Здравствуйте. Я на საქართველოს დროშა ხატია ბაზია ზემოთ. აი ესე. ერთ წამხელი დადეთ. გიდიაბო. ამის მომონია. აბა კიდე ხარ გამიგეთ მომთენა. რთოში. მოარტყი გამიდას. მოგონი. კიდე შეშინია გავშ. მომე მეგავაკეთე. შენ რა მოგიებ კიდიაბო გოჩვენე. რა არის? თეორი ყველა. პროპარატი. და რა თქმა უნდა თან გაშვება. გოჩვენე ხაზე მოდი. ნახატებს აჩვენებს. აი, შეხორდა შეიძლება. კი, ნახე რა ლამაზია, კოლედოსკოპია დე, ნახე რა ლამაზი ცხოველები ხატია, შეხედე, შეიძლება. ერთი თვალი დახუჭე. შეიძლება. ეძაი, რო სხვადასხვა ნახატებს. მე შემხვდა ერთი თვალი. მე ხუჭავ თვალს. მე ბურთი ბუშტი შემხვდა. რა ლამაზი ცხოველებია დე. კალიდოსკოპი და называется. А этот ламази фотоаппарат, где же гунда чайхет амаши да калейдоскопит рандомиме нахати ჩანს ცხოვრების. მე ია კოიჩი მქონდა. მე აი ნახე ეტამი სადაც ჯეირანი. დარი. ჩენ კიდე რა მოგდა? ეს რა არის? მე აი ნახე ჯეირანი. აუ. რამ. და სხვადასხვა ესეთი თები ამოდის ხო, ქაღალდი და რაღაცა. ჯეირანი. აჰა. ა მილენას კონდა კიდე ესეთი კვერცხი ჩვეულებრივი, რომელშიც შეგიდო ესეთი ვიღაცა. ვინ არის? ხეი. ეს ვინ არის? აბა გითხარით. მილეაი რა საი ეთეს. აი ესეთი ვიღაცა ეში. ვინ ხედა? აა მოკრიო დედა. მილენა ხე. ხედა ვიღაცა. ჰე, მილენა ხე. ეს რა აწაკია? Это прикольная игрушка. Здравствуйте, Татьяна Сахарова, Джорджия. Момент, або. Момент. Кидо Милена шофта ватисфери бушти. Ну, теперь по шанс тебе моყვი, რა ხდება, что мне это уყვები. Эгэти стикеры. Ай! Стикерებზე რა ხატია, რა წელია? А, жирафი და დრაკონი. Момент, да, дракони. Момент, да, жирафი და дракони. Да, дракони, кая, дракони стелия. დრაკონის წელი მოდის ხო? მოდის არა ეხლა. ეხლა არის დრაკონის წელი, მე არც ვიცი. მე ეს ვინ არის, აბა გითხარი.
მეხა. აი ესეთი რვა ფეხა წარმოვიდა მილენას, რომელიც არის ბორბლებზე და ესე ჩუპაჩუპს. აი ესე მირბის. აი რაღაცები კიდო. დენახე როგორი ფეხა. კამერა პუნცელი მე ორი ჩუპაჩუპსი ორივე და პუნცელი. მე სიკერი რა პუნცელი კიდე? ჟირაფი და აი ესე მე დრაკონი და ძაღლი. რაპუნცელი, ჟირაფი და დრაკონი შეხვდა მილენას. ო, ერთი მომეცი მილე 4 გაქვს შენ. 3. ა. მე ორი და ამოდი და მაგის გარდა. მაჩვენა ეს რა არის? ეს მომუყევი აბა ვიჟერი. ეს 3 მომეცი გაქვს ნარცვიცი რა არის? და მოდი ახლა პირამიდები. მოიცა, მოიცა. შენ კიდე პრუჟინაზე ეგეთი ცხოვრია ჩვენი აბა რომელია? ბუ, გაფრინდება. ნახეთ. ეგეთია ეტა ვინ არის? მე და ბეგებუტი. ბეჰემოტი. ბეჰემოტია და აი ნახტება ხო თქვა. და კიდე დალმატინი შეხვდა კამილას და დრაკონის ესეთი სტიკერები. ამით მორჩა თქვენი ბოქსები ხო? მოდი პირამიდები რაღაცები შეგხვდათ. მიდი ჩაყარეთ ესე თქვენი ბოქსები. მოდი პირამიდები. ხო ხო, ჩაყარეთ ესენი რაც რაღაცა მომიდა. ეს ძრულებო. აი რა უშოს გავკეთე ესე თქვენი. თელეზონი. მოძრა. ეს ის ხშენია. აი და კოლეგოსკოპი მომეწონა ყველაზე ძალიან. მილი აი შენ უშვება მას. ვიგეი რანი. მიდი ახლა ესენი შევფუთოთ. ო ეს მაგარია ძალიან ეს მეტონა და კოლიდოსკოპი. მოდი აბა ესენი შევფუთოთ, გავხსენით. ახლა უნდა გავხსნათ პატარა პირამიდები, რომელიც გვაინტერესებს ძალიან და გოგო ხალხს, ანუ გოგოს პირამიდებია. აბა ხნი. ესენი შევფუთოთ. სტორის. სტორის სტიკერი. ხო ნახო ყველაფერს. მილენა სამოვიდა ჩვენ. მოვიდა მილენას, რომელიც საჭაფალია ესეთი საყვარელი ძალიან აქვს. ამ რომ ჩვენ ისე მე ვიროგო, არაფერი არ ვიტყოდები ნობა. ორი სტიკერი. მე გვიდოდა მაგიტო. ამ რომ ზოგი ყოლი ყოლი. ორი სტიკერი. აბა სტიკერებზე რა გიწერია, წაიკითხე ხა, წაიკითხე. ხენ წაიკითხე. წაიკითხე. ერეკლე მეორე, რომელ წლებში ესე იგი მეფობდა კახეთის და კახეთის მეფე. ეგეთი კანფეტები და აი ეგეთი ბანანი. და კიდე აწერია სტორის სიტყვას. სტორია. ჩამირთავს და არა ჩამირთია. აი კიდე რა შემხვდა, აი ვაჩვენებ. სტორია ჩამირთავს. ჩამირთია. და არა ჩამირთია. აგერ მეგობრებო, ისაუბრეთ სწორად. ჩამირთავს და არა ჩამირთია. ეხა ჩამიკვერცხი. ეხლა? ნეკამი შევდა. ეს მოყევი ჯერ, არაფერი არ გითქვია. ნეკამი. აი ესეთი სპიკერი აწერია. დემეტრე პირველი ქართიანი ლიმონიციო. ქართიანი საქართველოს მეფე. ერთიანი საქართველოს მეფე. ერთიანი საქართველოს მეფე. აი ესე ვიდეო კანფეტები. პრასეტი კანფეტები? არა. არა, თორი. და კიდე სწორი სიტყვა. კარგი იქნება. და არა, კარგით. ანუ სწორად უნდა თქვათ. კარგი და არა, კარგით. ვისწავლოთ მეგობრებო ქართული ენა. ეხა ჩემი იყო. ეხლა მილენას დარჩა კიდე ესეთი კვერცხი როგორია? მე არავი. ესეთი ოზმოს კვერცხი. გვაინტერესებს აბა მაშინ სწორედ. მილე თუ და შოკოლადი ცოტათ მომეთ შოკოლადი. ხო აბა კიდე ყოფს აბა რა სიტყვა. მე არ ვიყიდე. ესეც გადავდოთ ყოველთვის. და კიდე კიდე. ეს მაგარია. სამი სამი ლარი მომეთი კავია და რა წავიდე. მილა 50 და 30. მე ეს 50 შენი ფული რო დაგიხარჯება, ეს 50 ლარიც ისევ ერთად რაღაცებში დახარჯე. ეს ესად მე
მიდენაც გასვლის და იმას ოთხი სტიკერი მაქვს მე. დავა თვალიერებთ ეხლა რა მოვიდა ნახავთ ერთად. ამი ერთიდან. ვაუ! რაღაცა ძალიან ციცქნა რაღაცა. იდება კამეროს ნახოს. აა ეგეთები ვიცი. აი ეგეთები თუ იყიდო აი ეგეთი კაროკა მაშინ ეგეთები შეხვდარ. ეგეთები უნდა შეხვდეს სამი. შეგირთო? კი. აბა დაიცადე უნდა. შოკოლადზეა. ხო ეგრე უნდა. მე. მიდიაბა ჩვენი კამერასთან. და რა არის? აა, კვერცხია. არა, მაგაზე არ არის, ის უნდა გამოიყენო. Мне кажется, это тоже санишня. Лодки. Ки. Санишня, я могу лезть. Ай. А, ки. А что, не обоцади камерастан хоть? Магари давай. А, შემიდი. А, შენა, ჩვენი, а, შენ. Да, კიდე რა თქმა უნდა, გემრიელი შოკოლადის კვერცხი. კამი სახიანც მე ვიტავე. ეს მიიღა, ეს გამოგრჩა, ეს. Ара, მე, ვა ჩვენი. А, ჩვენი. Да, ეს ჩემია. ნახეთ. Санишня, ნახეთ როგორ санишни. ამას წინ გაწევდა. Да, სახია ჩვენი, სახია. და ფურცელზე გაუკეთებ აი ამას კვერცხი გემს ნახშიზის აი ამას აწევ ამ ჯოხს შიგნით აი ამაში და იქნება სანიშნი ფურცელს გაუკეთებ ხა მოგეწონა ჩემი ჩოკოლადი ეს ამას მიცეთ ხო ნახევარი ჩოკოლადი გემრიელი დასასრული ჩვენი დღევანდელი ძალიან ერთი ემოციური და განახლების დღე. მილენამ განაახლა თავისი პრიჩო. წავა ახლა ჭუპაში და დაიბანს თავს. დაიბანს ტანს, სკოლაში მიდის და გამგზავრება. და ნებსაც ჩამოიბანს და კარგად დაიხმებს, ხო დედა? მოგეწონა დღეს შენი პრიჩო? კი. ძალიან მოსხანაირი ხარ. ძალიან თავისუფლად ხო? ნაკლავე არ გამიკეთო. აა, როგორ ხარ გამიკეთე? რომ წამინდეს მაინც აი აქშენდება. აი წესი. მე გამომვაზატო შენი სიყვარული ძალიან გამაზადკა და სხვანაირად რაღაცა თინეიჯურად გაკ. აბა მეგობრებო მოგწერთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა მილენას ახალი თმები. ახალი ვარ ცნობა მოგწონთ თუ არა. მე გული ძალიან ხდება სხვანაირად აქ და განსხვავებულად აქეთაც ხდება იქითაც ხდება ეგრეც ხდება მოკლედ მაგრამ აი ცოტა რაღაცა თვალსაკლიად თქოს ამისი ნაცნობები, მაგრამ ეგრეც ძალიან მომაზად აქვს. მოკლედ უკვე ვსაპარაკო. ბევრი ლაიქები და კომენტარები, აბა თქვენიც რა თქმა უნდა გამოიწერეთ ჩვენი არქი ჩვენთან ერთად დარჩით და